كام كان أرجوك؟ مرجوك. باقي سلامة سنة الشوكولات. سلام عليك. كو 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 تونوش. كوكل دريس خولاني وقف الشيف سيرز نيكولاس جاردا And نيكولاس we جاردا run in our تتكوين aunt. ترمويد جيت واجه ساكاري تنسى الميديا. Hey, دريس Wonder, تنو. ساستوبوس واشين تراد ساخلي كوية بارا ساستوبوس غوص ميزيو اكيدا ويبت. شين زي زمان For rent. جيورجي سوختي تات بروتسنت جيورجي سوالف ايش تات بروتسنت سوختي تي ايوان كاماني როიცი ბიჭო გიორგის უხდი 10% იმ მოდერატორი რომ ყავს იქ YouTube-ზე. ეხლა მაგას 1 ცენტი ყავ ხო? 1 ცენტი აქვს ხო? არა, 5 დოლარი უნდა მივიცე ამ თვეში. 5 დოლარი უნდა მივიცე, 45 გამომიმუშავე და იმიტომ. აჰა. რა დოლარი? აჰა. ახო აქ შუშა უნდა იყოს, ე მოჩეხე, მოჩეხე, ფუ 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 ფენი. არა, ტყუილა მაშინებინ ეს თო დავა. გამოვიცხე და ბიჭო. მოჩოგა შანსი არის მაგდენი არ გამომიმუშავებია ეტეგზე. ეტეგზე არა, ჩემ არ გზი გამომიმუშავე. მოთ ხო ის როგორ ყარხარო თუ. შენს დაგნიშნა ხო? ბაზარი არა, ნებისმიერა მითხარ. ყოლას და ნებისმიერა. Let's play შეიხავ, იქნები ვაჟა. კი. და დახანში ერთხელ. სულ ვიქნები. ვაჟა გამოცდებ ჩამიბარე. ი მეც მეჭე. ვებხიტყაოსანი შედი? ვებხიტყაოსანი 12 კლასში არა მგონია. 12-ში აქ ქართული შესაძლებელი, ასე რომ არ შედის. იმ პარადადადადადიმბა. კიდე ჯოჯოხით შევიდე და ყველა დაკრაშოთ. სერვერი აღარ დაიკრაშება წინ. შენ აქ დაგუგლული მოხო. შენ არ დაიკრაშები, შენ დაიკრაშები. შენი გიოცე, შენ X ფაქტორი გაქვს? არა. აბარასი. აბარასი. იმ იქნება ამხელა, ჰა გიო. ვერც მე. წამ ვე, ვაჟე, წამოკევი შენ მე და შენ წამოკევი. ის ფაქტორს ის უყურა მიხდებოდა, რა თქმა უნდა. 3%-ზე გაძლევი მის წამოკევი ვაჟე. აჰა, მოდი ვარა იმ ხან. მე რამდენიმე ვარ, 10? შენ 10 ხო? სამი ზოლვის ელეგანტ ბიჭო. აი ქვიშა მომაჩეხინე რა. მე ერთვალი მაგ. ქუშები გინახავს. ბიჭო, გიორგის კომპიუტერიც ვერ უძლებს, კომპიუტერი იწვევ, მაგრამ გიორგი მაინცის ხოლმე კომპიუტერი. და შეგიძლია სულ გარწიხარე. მომეც თალმასის ლაფატკა და მოჩეხა. ერთხელ გადაიყო. ა ჩემ კომპიუტერზე დამწვარი. არა. ხო, მაგრამ შენ არ დაგიწვია. არა. ამან თავისთავი დაიწო ერთხელ დიდი ხანის და კომპიუტერთან. სავანტყოფოში არ მიმიღეს. ელექტროფიკაციაში წაიყვანეთ. ელექტროფიკაციაში. ენის დამბველი. ლუკა, შენი ხვარის ის ისე, მაინც. ზადროდების საუნდოში. აბა ბიჭები, რამდენი შუშა გვაქვს უკვე? შუშა რა არის და შუშა. ხო, შუშა რა. მახსოვს, ვიდრე რა უნდა. რა ვიღადაო? შემეღადავები მოგდი. რამდენი ქვიშა გვაქვს? 1 სტატი. შეხარ 100 სტატი ძმა. ციდან ცვივა 100 სტატი. აშოთო, აჰა, ოთო. უფერ მე რატომ აძლევ? აღარ ჩამეტე ინვენტარში, ხო უკვე. სტაკიგად მოგიგდე ხარ. სად არის, აბა? უი ხო. მე რა დაგად მოგდა გადავადროთ ხოლმე ესენი ყველაფერი. გიოფეჩების ოთახი სად გვაქვს? არ გვაქვს? საფეჩი? რა მოთახია ბერწაში? საფეჩი? ნახშირი მაქვს, ოკეი. აი ერთხელ თუნდა მივიდე ოთო. იქ თაზე რომ აი რა ინდ ერთხელ თუნდა მიხვიდეო. კოალი ესე. მაგინდ ერთხელ. ზევით ვინა ვარ? მაგინდ ერთხელ. იმაში მაქვს. მაგინდ ერთხელ გამოიყევი დრაკონის პორტალში ფოვე. სხვადასხვა ეს ხალი დავაშეთ მე გიომდანი ბოლოსმა. ცელ მეხლა ფულა მაძიტ პარი. კოალი არის, მე ძალიან იქა ჩემ იმაში. ზევით რაღაც თარო. აა, აი აქაც არის მეორე რაღაც. აა, შენ ჩაყარე უკვე. ოთახი ხომ აქვს. შეიძლება შეყვა და იქ მოვაცოთ. სალამაზია. როგორ ვაჟა? ფასე გჭირის. მომძინებ გადაგებას. ხმაში ფაშო მოწმე. თქვენი ხმა. თქვენი ხმა ცოტა ჩუმადის მომდა და დაუწია. სადა გვაქვს აბა შუშა? აჰა, ოთო შუშა. აბა სტოუნი ვინ ამახია? მე კიდე მაქვს ჩასწდები. გიო, გინა წყალი დავასხა.
არ დაასხა, აი ბიჭო რა. ვაში ბანს დაგადებით ხოდე, გაანებით რა. აქ წყალი ასუზავსე. აი სკარპეტი და სულ აყრის ამას. ვაში არ დაასხა. ვაში არ დაასხა. ვაშა სახს გაჩვენეთ, ახლა მოდი ვაში ისახლე ვაჩვენეთ. არ ვესაგარო ბიჭო. ისაბ ჩიგოთ ოთოჩი. ახო. მოიცა. აუ გიხვეწებოდა გავაკეთე რა გიმარჩებილია. არ ვიცი ამისი თუ ასან, არ ვიცი. აი კიდე რა. მოკლედ მეგობრებო, მე და გიორგი ჩაოლები რომ თამაშობდით სერვერზე. მოაკეთებდი. და რაღაცა არ მოგეწონა. რაღაცა არ მოეწონა გიორგის ამ აკვარიუმში. არა და ხარაფერი, მაგრამ გათხარა ეს ბლოკი და ვიპოვეთ ვაჟას ხუთი. და დაუმიყდეს თუ ჩემი. ვიღაცის არის. არა, არა, ბიჭო, არა. არა, ვაშასი არ არის, ბიჭო. ჩამიდეს. ვიღაცის არის ეგ. აუ, მოწყდი, მოწყდი ჩემი დროზე. არა, არა, მართლა არ არის ჩემი. نيكოლოზი მალავდა. აი, წითელი მატყვი დადეთ აქ. ნიკოლოზი ხო ეს? نيكოლოზი მალავდა. نيكოლოდი რას მალავდა? ნუ ბერო, ბიჭო, აქ არ არის نيكოლოზის ოთახი. შადე წითელი მატყვი ის გავ. აი, ხა გაჩვენე نيكოლოზის ოთახი სად არის? უყურე. და დააგო. არ გათხარო, არ მალავდა نيكოლოზის არ არის. მერე არ არის ჩემი ბიჭო, შენ ხო არ გაჟღობა. მერე ვინ იძახის რომ შენია, შენ ოთახში იყო თქო. ვიღაცის არის. მიიწიე. ეს დარო. დარო. გადი ჯონ, მოიფუჭე. 20 დარო. ამო, გადი. ერთი წითელი მატყლი მოიდა ბიჭო. ყუთებში რა უნდა სამას. დირკა გაქ ეგერ აკვარიუმში და წყალი გამოდის. და ჩადე წითელი მატყლი. აუ აგეთ თევზები მინდა და. თევზები არა. შენ თევზი მე? თევზი როდისო? წამო ხა, ვაშა. ლურჯი მატყლი აი სად არის ხა? სად არის ხა? საფრაგეთის როში არ გამოვიდა. იდალი დროშა რა დახატე. აუ. ეტო 9. ეტო 9. აა მოდი ხალხო დავეკვირდი. აჰა, ალვასის ფრთხის ბრონი არ გდია, მე რო არ დაიწყო ჩარობები. მიკროფონში რატო ლაპარაკობე? იმიტომ. გინდა? აი ეგდოს მე რე ვინმე რამის გიშლის. აი ეგრე მე ხუში. აი ეგრე. შენ გინდა მე რა რომ მინდა? 19 ოქრო რატო გდია? 19 ოქრო. არა, რა 19 ოქრო არაფერი. ვაჟას მამა როქვია. ზარა. მე და ლუკამ დავარქვითე. ექსერია. ერთობლივია? მოდით ახლა, მოდით, დაგვეხმარე. ჰა ბიჭო, რა იყო? მოდი ვაჟა. კარგი, დაიცვალა იუზა პავლოვიჩი როლის. ეპო. აუ, რა საკეთებს შეძაღლო ცოტა ხანი. ე, ბიჭო, რა საკეთებს შეძაღლო? იმანაც რა გაიმეორა. მიდი ლუკას მიეხმარდე ახლა. ცოტა ხანი და მივალე რა დაწყნარდით ბიჭო. შენ გინდა თხმარება. თუ ჩემ გარეშე არაფერი არ შევძლო. ატონი ლუკა პატივს შემოლო მეგობრებო. ახლა ბანს დაგადეთ. ისე კარგად გავაკეთეთ ვაზო შენ გარეშე. ატონი ლუკა. ისე კარგად რა. სადა ბზანიებით. შეკეთ, ჩემ ყუთ ვინმე შეეხება. ჩემ რა. შენ სადა გყავ შეკუთი უყუთო ხარ შენ ძმა. უყუთოც ახარ და უყუროც ბიჭო ამას უყური. შეუყურო. ვანგო. შეუყურო. თუ ისა. ჯოშუშები გვაქვს ცოტა და ჩავსვათ ახლა. ისეთი შუშები ბიჭო ახლა. ვაჟას დისლაიკი დაუწერეთ. თავის ჩენელზე. თავის ჩენელზე. თუ რომელზე არა. იმიტომ რომ არ გეხმარება. კეტრეკ. ვაჟალი თავისი თავის ადამიანი, მართ თავის თავს უგეთეთ ყველაფერს. ა ჩემი თქვენ რო თქვენი ოთახი მოწყობილი გავთ ბიჭო. თქვენ რო თქვენი ოთახი მოწყობილი გავთ. ერთი კრიპერი და ერთი კრიპერი დავხატე მეტი აი ფეი გამიგეთებით ჩემ ოთახში და. შენ მე ჩემი. ნახე რა ლამაზ რაღაცას ვა შენ ბიჭო. ოთო. შენ მე ჩემი. ეგრე რა. შენი ბრა. ჩემ შენ მე ჩემი. შენ ჩემი. სიკტაში წერაქო გინდა რა. გასკונה. სერიოზულად გეუბნები სიტაში სერაქმინდა. და შუშები. გადაგბუგავთ ბიჭო. ხვარო ულაგავს არ გადაო? ვის? ეგ შენ გილაგავს. შენ გილაგავს ხო? რა? ლაგავ. სკაიპი ლაგავს ვაფშე. ვის უჭირავს კონფა გააგდეთ? შენ გიჭირავს. შენ გიჭირავს გააგდებ. გააგდეოთ, გააგდეოთ. ოთო გააგდეოთ. ხო, ოთო გააგდეოთ. ბიჭო, აქ ფერმას ვინ გააკეთებს ე? რა ფერმა?
ნუ მიყურებ. ვაჟაზე ვაჟაზე დაკადნობა ხო აქვს წარმოუდგენელი რეაქცია აკეთებს. არაფერს არ აკეთებს ვაჟა გუნდისთვის, უგუნდო ადამიანია. ვიღაცის ზაჟიგალგა გავიგე. და არ მომეწონა და სახლი იყრება. პაჟარი. გახსოვსოთო. არ და შეიძლება წამიკიდე ვაჟაბა. კაი, არ გინდა ბიჭო თელ სახლზე. პაჟარია ვარ იცი ბიჭო. მომიგინე. მომიგინე. მოდი ერთი დადეთ. ნუ ანთებ თქვენ უბედო. ბიჭო, შუშაზე ვდგავარ და ვერ მანთებს. ბიჭო, ვაჟას მივეცი ზაჟიკალკა გარუჩი რა. შუშაზე ვდგავარ ბიჭო და ვერ ანთებს. ზაჟიკალკა მივეცი ვაჟას და წავ ნა შეკეთებ, ნუ ბო. რა შეკეთებ? ა სახლი რო დაწვა ვიცი გასა. სახლი დაწვა, ფუო, ფუო, პაჟარია, პაჟარია ყვირისთან. ფუ, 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 წყალი, წყალი, პაჟარია, პაჟარია. პირით აკროდა იმას. ფუ. ვაჟა გაჩი ხაიხლა რა. ეს თუთი ეს გავაჩალი ჩი თამაჩა. დაგვეხმარე მაგრამ. ეგ არ უნდა. დავი, ისის პატარა ბავშვი, აყვა, აყვა, მიდი გივაყევი. უუ გიო ფუ გასაჭირში ხარ ჩემი ძმა. ბიჭო, ქუეს დაჭახივდე ხოტო? აუ შეიძლება რა იყო ის თენგო რომ მივიდა იქა. ჩვენა ბიჭებსა ვიყავს ხინკალი ეხლა რა და რო აგძალებს, მაგრამ მე რა ვჭამოო რა. ვაიმე, ვაიმე ცეცხლი. გიო, შენ გააჩი ნეტო ცეცხლი. ხო არ უბერავთ, ე? ვაჟა. არ გამიჩენია მეტო. დებილი ხო არა ხარ შენ, ე? აუ, ჩემი რა ცეცხლი მე გადავები. ჩაახ, რა უთელი საყლი იცით. ვაჟა უკიდებს თო, გააგე და და. რა ვაჟა უკიდებსო, ბიჭო, რა ვაჟა უკიდებს, ვაქროთ წყლით, ვერ ხედა. ვაჟა თელი საყლი დაიწובה. ну შეიძლება შენი ოთახი დაიწובה რა თქმა უნდა ამ სერიის მე არა ჯემი არა ამიტი დავა აუ გადიბიო პარაზიტი ხარ რა გაუკეთეთო სა ვაი მე ზეფოთაცის ფუ ბიჭებო კაი რა გეფიცები ბიჭო მე არ წამიკედებია არა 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 შემომიშვი რა კაცურად ხო კიდე რა წავკიდე ხო? არა, არ წავკიდებ, შემომიშვი რა. არ წამიკიდებია ბიჭო. ხელი საფლეჭში. არ წამიკიდებია, შემომიშვი ჩავაქროთ. არა, თავისი წაიკიდა, ზაჟეკალკა ვიღაცას ქონდა შენ გარდა კიდე. ხო, კიდე აქვს ბრა, ჩაიხედე ინვენტარს. გიო წავკიდა მე დავინე. ა გიორგი აფკა იყო და წავკიდა ცეცხლი ხო? აფკა იყო, შემომიშვი რა. არა. აუ შემომიშვი ბიჭო რა. აი შე, რატო წავკიდე სახსეც? არ წამიკიდებია. შემოსასვლელში მეთქი დეკორატიულად იქნება მეთქი ბიჭო და. შენ დეკორცენეცო. კაი, შემომიშვი ხა, ჰა? ესე რომ მაინც ამოსათხელი ქონდა. რა, გაგიტყდა. გაგიტყდა, ვაჟა. აა, კაი, აქ სნიბა, ზოგადად აღარ წავიდო რა. პარაზიტი. ეგობრებო რა უხილის ახ დაინახე? გადაგ. ჩვენ დაგვეხმარე ახლა მაშინ აშენი. აი მე რა მიქნია საფოს. ბიჭო, ესე უნდა მოშალოთ ვაფშე? უნდა რა უნდა. კეთრიშა. ბიჭო, მოხთეთ ცეცხლი წაუკიდოთ და მოიშლება თვითონე? დებილო, მე ხეზეც გადავა. არ გადავატო, იტყუები. მე თან უყარაულოთ რა და აღარ გადავა. გიყარაულებ ახლა. კეთრიაზე უნდა მოუშალე ეს სამოსაკოლი გაკეთდა შენ. კიდე ერთხელ მას ვაფშე მაგარ ბანს დაგადე. შენ უთახს მოუშლი საერთოდ. უთახს გიჩილებ. სერვერის ადმინისტრაციასთან. ბოდი დაგვეხმარე ახლა. ამაცადე რა ბიჭო ესა უნდა. ამოეთრი, ე? ალადე. გადაწვა სახლი ბიჭო. რამდე ხანი ვაშენ, სულ მოწვე ჩემ ბიბლიოთეკა. ეხა შემოუღარო. რაციზა? შემოუღარო მეთქი ხა, სახლისა ძირკველს. როგორ ცდილს მე? გადავბუგო. მერე? მერე ვიყავი თამაშებს სერვერზე. ვითამაშე.
ვიცი ჰა კიდე кайშეგილი რომ მიაწვა ბუგა ბუგა უკედლის კარებს რომ კედელი არ დამეწვეს რომ კედელი არ დამეწვეს ხო გრექს რა შეგეთე ბოშა ამო ჰა დამაცადე და გიოსთან ვიყავი. აბა რა უნდა დავწვათ ესა? აი ესე უნდა მოჩი ხო? თეთრი ისე მოჩი. მო მე ნაჯახი და. აჰა. მეც მომე რა ნაჯახი აქვს. მადლობა. მომეცი. მომცეს უთხარი. აჰა მოდი კი ისეს გაიკეთებ. არა, ალმასსა მომცეს რაც მომეცი. შენ სახლი დაგწვა. შენს დაგწვა. მე ვაზერანერი ადამიანი ხარ და მე ეპოპსველი ვარ ე ლუკა პატარა ბავშვი ხარ გაჩერ მოაკეთე ვიგეთ რაღაცეებს ე ბიჭო გაჩერდი მომცეს ნაჯახი არ მოგცემს ასე უნდა მომცეს მომცეს რა ნაჯახი ბიჭო შენი გადმოგდებული ნაჯახი მე გადმომიგდო ე ბიჭო ნუ ას პატარა ბავშვი ე პატარა ბავშვი მოიტა მოიტა ხანა რამდენი წელს ხარ ჟიგარო მოიტა ნაჯახი მოიტანა ჯახი. გაზიანთებს ეს რა გაატრაკე შენ. მოიტანა ჯახი, ჰა? არა, მა, გაკეთებ კირის ასე. იო, ლუკა, არის ალმასები. აჰა, დაიჭი. მე რა, მაგაზე მე ჩავეთ არაფერი გამოგდის. ადიში ძაღლო შენ. ვაჟარისა. პარაზიტი. პარაზიტი ხარ და ზაზმაზიტიო, გაიგე ბიჭო. ატარ ბოშვი ისე რამდენიც ის 10 ის 11 ის ახლო ხარ 12 ხარ აი დიხურმაი ხარ რა ვარ ზე იქ შევა და ბოშვი ხარ პატარა ბოშვი ბლაგი ნორჩი თურჩი კენაცოლე რამდენი ხე გვაქვს? შავი ვითავდება. რა ვითავდება ნახე რამდენია ყუთი. მაშინ არ ვითავდება. არა, არ ვითავდება. თეთრებს დაუარე მე. დაუარე რა ეს არის? აა. მიდი მიდი ამოქოლოს, მიდი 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 მიდი. კამან კამან კამან. იე იე. კამან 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 კამან. Come on, come on, come on. Come on, come on, come on. Come on, bitch. Motherfucker, bitch. Bitch, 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 bitch. Chavarde. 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 Sganatheba gwinde. Ganatheba ikneba. Ganatheba mare ga prindeba. Sheis khavsats. Sheis khavsats is steps. საერთოდ ტრიგერია პრინდება. შეყვაროს მოგვიდა ეს. ბიჭო, დღეს ქართული კითხულობს რაღაცას. საქართველოს ლექს და საქართველო მალე გაბწინდებაო რაღაცა. დავიწყე სიმღერა საქართველო მალე გაბწინდება, ის გამაგდო. მოსათხოვი და. იას. არასწავლილი დაგდება ის. არასწავლილი. მოდი აქ აი. როჟ ალმასენ ჯა ხა შენ. მანდა დოქტი ხუცესი. ხი ხوار გაკალია და ბიჭები შავი წადი ხუჩიდებს იცი რამდენი. აი შავი კი არა ტვინისის გაკალია ბიჭო შენა ის ნაწილი. რა ქვია? ვერ ვიხსენებ. ინის წერზე მადგია. ინის წერზე მადგეს რა ქვია რა წერნას. ინის წერზე მადებს. ე ბიჭო რა წაიღე შენ ტვინიტო? აუ ხუბრობ რა იყო, ხო არ მოკვდება. ატრაგებს. თა რო იწყევლება ქალისა მოკვდებაო. შენ გარდა ვინმე ხუბრობს ეგრე? ესე იგი ხუბრობის ინარი არა გაქვთ. ესე იგი იუმორი არ გაგვაჩნია. ოო, წადი ქართული ისწავლე ბიჭო, პერებოი რო გაქვს პირში.
გაიგეროთ. აა მაგარი გითხრათ. აქ იყავით, აქ იყავით. მეგობრებო, მეგობრებო. რას, რას. ვაჟი კიდე ერთხი დაწოდებას დაგადებს. მე სულიერს არ წვა ბრატ, უსულოს წვა. გაიგეროთ, სულიერს. აა მაგარი გითხრათ. შენა ბიჯო მაგაზე ვერ მომთხო, გაიგე. დამიწყნარდი რა. სიო მოდი ახლა ცოტა დავჭერ. მიაწე. ჩემი მას რატო იმას შევიდო? ოთო. აუ. რამე გამოცანას ორი გაიგე, გამოცანი მაგარი სადაც და ღმერთო შენიშვე და პინჯვარს როიწის. თქვენი მათემატიკადო. მათემატიკა კი ქიმია იცით. კიდე გაიგე. თქვენი ქიმია? ჩვენი ხო სკოლის ჩვენ. ბიჭო, ქიმიის იმნი არ ნახეთ თქვენ? ჩვენ გვიყვარს. აშორი 23 მერაბაცხენსანი? არა, ჩვენ გვიყვარს ქიმია. ჩვენ გვიყვარს ქიმია. მე ეგრე ვწერდები. ლაშას мама, ანზორი. ჩვენს мама ანზორი. და დავიდა ბანზორი. აი რა, თუ გადავიდე ის. აუ მაგრა თქვა წორავინა. ლაიფ. ბარე ბარე აა ნუ მაწვევი ე? ე, ბიჭო, მაინკრაფტში გარჩევა ე. ბიჭო, ნუ მაწვევი, ბიჭო. აიცა. აუ მაგარი ტექსტი ხარ. აკ ლაიფ, ბარე ბარე აა. წყლები დაყარე, ლუკა, ლუკა წყლები დაყარე? უკვეტო. საღოჩი. ვა ლაშას мама ზოია, ლაშას мама ზოია. ოე რა, ვაუ, საიდან მომაწვა ტიპი ჩემი? ტიპი. ვინ გინდა რა? აუ, შეიძლება ტიპიური ტიპი ხარტო. ვინ გინდა რა? ვაჟა, მე მოწეულა უკან გამოიჭედა ჩავარდა. მოდის გაწუმოდი. არა, ჩtildeებით ხედავდი ჩემს კი გამოიჭედა. ეხა, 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 ჩავხდი ბიჭო ეხა. ეხლა ეხლა თუ ეხლა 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 ახლა ერთი ახლა არის სწორად ე ძაღლი ვისია ჩემი ალბათ და მოგიქსიო აწაწევი სახელი აწერია არა რასაც თქო თუ აწერია ჩემია 34 ის ჩამოვარკ აბა ვიღაცა ურევს. იეშუშებს ანუ ჩავს. ეს კაი ეს აივანი გავიგეთ. ვიღაცა ურევს. პირველია შეშა არა, შეშა არა, შეშა არა. მოდი დიდი შუშები გავაკეთე. ში აი, თუ მე შედაგდებდო, აჰა. აი, ეს არის. არ გაკეთებიო ბიჭო ბოლომდე? ასასული არ ყო. გადმომიყარე ხან თუ მინდა. გააკეთებიო. კიმერზე ჩაგორდება ახლა ეს შუშები. აჰა, ე. აბა კაი ჩაგორდება. მიდი. მადლობა. შას мама ზოია, ლაშას мама ზოია. ო სახურავს რა გააკეთებს თუ აქ. ადვილია ესე, ესე, მე ეს ბლოკი უნდა მოანგრიო. არა, სახურავს კიბებისგან გავაკეთე, თან ძალიან საკაიფოა. აქ ლოგო ისა. ო, წავედი და გიტარა მაქვს რა, დროს let's play-ია. ლაშას мама ზოია, ლაშას мама. აუ, მე და სერიოზნაა water drop აკეთე ფიხამე. მე ხურეს მატრის, მატრილა. არა მიცელია. 4 შუშა ხო, 1 შუშა. ული დაიწევო რანი, ნა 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 ნა. 4 სტორანი. ვიცი ის მერა. აუ ბიჭო, აე უბლოკოდ გაკეთე და ის. აა რა. ვასტოჩნი წყალიო თუ ბესკანიჩნი წყალი? უბლოკოდ რანაირად გაკეთე? აი ნახე მოდი. უბლოკოდ გავაკეთე ბესკანიჩნი წყალი. აბა. აი ხა იმას ხენი, მოიცა აი გავაკეთე, გაიწიე.
აბა ой чай тут ещё не могли эй ჯო ბევრი წყალი დაასხდა იმის აიღე აიღე არ მინდა არ მაგ მიდი გა აი აიყური ჰა აიყური აჰა ხო ხედა მალაგა ციო გააშლე ხოლმე ეს თან დაბა ბესკანიშნი წყალი მაგ მალადოს მაგარი ამ საქს რაღაცა უნდა უკუთო რა ბახლა კვადრატული გამოს მას შიგინდა მაგარია ძმა მოდი კიდე დავამატო სართულები ჩვენი რამის ხუთ სართულიანი იყოს. ყველას ერთ-ერთი სართული და. მინდა. ოღონდ ისა ჭერსა და იატაკს ხელს არ ახლეთ, ყველა ესეთი ფერი იქნება. ძალში ზიდი ეს გააკეთეთ. ოი. ის გავიტავდა შუშა. კიდე დავამატებთ რა, იქ რაივნები ბევრი გვექნება ალბათ. დაიჭება ეს თვითონ. რასწავე. ვიჩო სახზე გადმოვა ეგ ისე. დააცა ჩაკ. ალბათ ისე რა ქვია რა, ისე ისე რა გაკ. წამართვა ლუკა. ვიდა ვიბარებ შუშებს. აუ წავედი მე, აუ წავედი. მაგარია. ათა. დავამთავრო ცერი. დავამთავრო ცერი. მე დომინი ხარ? ხო. მე წადა. აუ ზინე سكაი, არ რედი ინფო. აუ ის პაკი. ეცენდრო ფიქფაჟი. აუ ნუ ყურიხანდი მომიკროფონში რა. ძმობის ფიცარი? გადი გამოდი გიცანი? თუ რა პონდი? აი წადი არ მიდი ხა. ეს ხო არის. არ ვიცი. აი წავედი მე რა, ბიჭო, ჩემს გარეშე ბიჭო. ვირმა. აუ გიოს რა, მაგერ სკრინი უდევს ე. სკრინი და ეტა. ავატარი. ავატარი. ავატარი რომელი მუცკიროა? თუ მინა კინო. აუ ეს გენაცვალით ვინ დადგა კიბე კუთებში? მე. მე. შენ დადე? მე. რა შე, შემატყუარე. აი გავედი. ნახე დაგვის კუთებში კიბე მე მივადგე ერთსალი. მაგარი. კონდა და ისა და მე. და გავიჭედე მაგ ჩავედი. შუშას რო ვეძებდი მე თქვა თუ არ არის. შუშას მამა გარდაიცვალა. ვიჩი. აუ ისეთი მაგარი რაღაცა მიჩალე, ჩემი მიკროფონი აღარ უნდა შეშხინდეს ისე. კარგად არის ის როგორ ჩემი. 53 შუშა გვაქვს ფოტოშოპის და ვეპოკა წვირამდე. ანუ ახლა ანუ საჰა. ფოტოებს რა ვერ ვიშალობ არ ისე თვითონ ფესეთ. ფენსი გრაფიკაზე FPS ცოტა ამაშს ასე ფაზი ენია. უფრო მეტი კონდეს. მე ჩულები ბულბული კაპაცა მიმიქ. სხვა. უგიორგი მოვიდა. რა არის გიო ეს? რა არის? ფუკენი. გილუკა მოდი ნახე რა საკეთებს და. მოიცესთან. არ ძალია ე. შუშას სად ჩავსო. შუში ზღობებისავ დააკეთე? ეს ბოლო სართულია ე. რამდენია? მე 5-ია. აი ეს კიბები არის საფურავზე. არა 5 იყოს და მე 6 საფურავი იყოს. აი და. ანდა კაი, მოიც რამდენი სართულია? აბიც გადათვალე. დათვალე მე. გიორეს რა გააკეთე და რა გინდა? ან გამჭირვალე შუშაში კი ვიყავ. ეს რა არის? ეს რა არის? რა კაფე გამიხსენია? შარდენი. თუ რესტორანია. აბაზღური. აბაზღური. აშ დუჩენ, აი. ნდოზე აქედა. აჩი დიხნა ხერხ წავიდე მარკეტში. წავიდე მარკეტში. შეგე, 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 შეგე.
გიყვეცებში. ბიო, აი მოიცა, დიო ეგრე იყავი, შენ თავზე დავდო ხეს და თუ გაიზდება, აბა. ოი, გაიგერავ თუ გაიზდება თქო. შემოყუ. აო? ზარი. მეა ფუტკა და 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 და. ბიჭო, აქ სიმაღლე ვერ გაცვალე? ხა? ასე. სიმაღლე ვერ გაცვალეთ რა. ყველა აივანი ეგეთია. აა. აი ეს ერთი, აი ამის მაღლა კიდე სართული გვა, ეგ ბოლოა ხო ამის მაღლა? ამის მაღლა არის ბოლო. აი ეს. კი. ეს ერთი სართული, კაი. და ესე ეს კიბეებს წერში ადის, კაი. ეს არის ერთი სართული. ორი სართული. 3, 4, ვაიმე. 5, გონი 5 სართულია რა. კაი, ერთი ხო არის ეს. ერთი არის ეს. ორი არის ეს. 3 არის ეს. ოთო კიბეები გამიკეთე რა. 4 არის ეს. მე-5 არის ეს და წერი მე-6-ია ხო. ო. ქვიტი ბასენი. ბასენი გავაკეთე ლამას. კი, ბასენი გიბოთ. აი გერა თუ ბასენი ხოთო. კიბეები გინდა ლუკა. ხო, ანუ ის კიბეები კი არა, საფეხურები რა. აჰა. ხვაზე ხარ. კი, კი. ხვდები ანუ რისთვის შექმნა ხო, ხვდები. რისთვის შექმნა საფეხურები ხო? საფეხურები რისთვის აშენა? რომდა. აჰა. დაყარე. ის დაკე არ მეყო. ის დაკე არ მეყო, კი 40 მომს. და დავი. გავნევა დედროპი. აუ თუ ეს ხო ლამაზი შეხედე. ჩავლებს კიდობია. აი ეს ესე კი ლამაზი იქეთ ეგ ხურები რა. ყველა სართულზე ესე გააკეთე. ყველა სართულზე. და ამე ეს ისე გინდა. ოკეი, ამჭა. აი ეს. ხუშები რო ჩავხუთ არ გინდა, ეს ის გამოწოდებით. კრიშა უნდა იყოს აქ. ეს კრიშა? აქედან უნდა იყოს კრიშა? აქედან ადიხარ მე სახურავი. ეს დაბო. სახურავი საიდან დავი? აქედან დავიწყო სახურავი? აიდან. აკეთე. ეგეც აკეთე. აკეთე ნიკდება ესე. სამ. აუ ესე არის ძალიან. აუ ესე მართლა რთულია საკურვის კიდე. თული რა დიდი ხანი წავაგოს. გავაკეთე. ნუ გეშინია. შეიძლება არ გაკეთე. მე ფათის ვეცე მოდი თუკლერი ვეცე. სუნკე. არის სახურავი როგორი გამოგვივა. არა ეს მაგარი გამოდის. შიგნით უფრო უნდა იყოს მაგარი, რომ გაიძა მახინჯობა. მაგრამ გაიძანს გავალამაზებ თან. უნდა იშუშა. არა, იგი გასმა. სულ კორპუსი არ იქნება. აჰა. მივატყავე ამ მივაყოფე. ძროხათი ვიტევს ხალში. დაცა. ჩვენი თავლაც მაგარია. ე, ამახერე. იორხერე. ხერე. ესე იგი. აბა, ჩავხედე. ჩუშები გააკ? არ გეკნება. მოჭურებს. ჰა? ჩუშები არ გეკნება. შეიძლება 13 წელი მაგაგე კიდე ნევა ბიჭი. დაველოდებ შეიძლება.
20 წელი შუშაო. აი მან დაუთავრე რა ვიდეო რა. აზავე არა. აა როჩი ვანთავრე ვიდეოს. სადა ვიდეო სადა? ახავა, ახავა. სადა აგიო? იურა. აა დაბლარი. აგიო. აუ გიო ვნელა ვერ ხედავ აფერაფეს. რა არის ტუნელია გათხრილი? აუ ეს რა არის? ეს რა ქვა არის ბიჭო არც არ შეძასო შევარ. აა ჩულები. ვა დაბლობა სინგა ვაკეთოთ. შეიძლება დაწერეთ კომენტარებში თუ მოგწონთ გიორგის იდეა დაბლობა სინგა იქნება. აი უნდა უნდა შემოქხედო მოიცერა ფოკუსირება. ეს ახურავზე რა გავაკეთე ფასე. მოგეთ ყველა გემ შტობებით ვისაც მოგეთოთ ეს ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ დაწერეთ კომენტარებში ბასეინის სახურავზე გავაკეთოთ სახლში დაბლა და ვაჟა პარაზიტია რა თქმა უნდა გეთახმებით სახლეულმა ეცა მოგეთ ყველა გემ შტობებით ნახვამდის კარგად იყავით ბაი ბაი კარგად.